დინარე ხდომის პარალელურად კი მარეგულირებელი კომისიის შენობასთან ლეიბორისტული პარტიის ლიდერი და წევრები გამოჩნდნენ. შალვა ნათელაშვილის განცხადებით, ის წლების განმავლობაში იბრძოდა იმისთვის, რომ კომუნალური გადასახადები არ გაზრდილიყო, თუმცა მოსახლეობის მხარდაჭერას ვერ ხედავს. ამიტომ ლეიბორისტების ლიდერი ამბობს, რომ მართველი პარტია ასე გააგრძელებს მოქალაქეების საწინააღმდეგო გადაწყვეტილების მიღებას, ვიდრე თავად მოსახლეობა ხელისუფლების თავგასულობას ეგუება. სამ თეთრიანი დენი, რომელიც ყოფნის გენერაციას გადაცემას ხელფასებს კაპრემონტებს, დაგვიხადა 35 თეთრი, ანუ 12-ჯერ, 13-ჯერ დააძვირა. ამას ვერანაირი თავმოყარე საზოგადოება ვერ მოითმენდა და სანამ ჩვენ ვიჯდებით სახში, ტელევიზორთან, ტახტზე წამოკოტრიალებული და დაველოდებით, როდის მოხდება რევოლუცია და როდის დაამხობს ვინმე თქვენს მიერ არჩეულ მარაზმ ხელისუფლებებს, მანამდე იქნებით აი ესე მონაზე უარის მდგომარეობაში და მონები იქნებით მანამ, სანამ იმ იდეოლოგიის პარტიას არ აირჩევთ ხელისუფლებაში, რასაც ემსახურება ლეიბორისტული პარტია, და სანამ არ დაანებებთ თავს ჩემი ხელფასისა და საღზი აგურების დათვლას, თქვენგან არაფერი არ გამოვა და თქვენ იქნებით ყოველთვის აი მონები, აი ამათი და ღირსები იქნებით. აი ეს მინდოდა მეთქვა. მე დავიღალე უკვე 18 წელი დენის ტარიფზე ბრძოლით, მე გადაობით გიჟია, აგერის რა ქვია, სიღატაკეს იგონებს, მილიონებს აკეთებს, ხელისუფლებებს ეკრება, აი ახლა იყავით ეგრე და შეხვდით აღაცეს აი ესე. აი ეს მინდოდა მეთქვა. იმიტომ მოვიდვით დღეს აქ. 20000